ლიტერატურული მარათონი გრძელდება. ჩვენ უკვე ჩემი წიგნის შუაში ვართ. ანა კორძაია სამადაშვილი. მე არ ვიცი როგორია ზეცა ფაბრიკის სახურავების თავზე მზის ამოსვლამდე. სამაგეროდ ვიცნობ მატილდა შტოს. სანდრო ლორთქიფანიძე. ჰარი პოტერი ყველაზე გაყიდვადია ბიბლიის შემდეგ. და არჩილ კიკოძე. განძის კუნძული არის წიგნი, რომელიც იწება სულიად ფანტასტიკური. თავის საყვარელ წიგნებს წარმოგიდგენენ. წაიკითხეთ მათთან ერთად და იფიქრეთ თქვენ სარჩევანზე. იმიტომ რომ კითხვასთან ერთად ვიბრძვით იმ წიგნებისათვის, რომლებიც ვიყვარს. კვირას, საღამოს 9 საათზე, პირველზე, ლიტერატურის დროა.